დღეს სამედიცინო კორპორაცია ევექსის ჰოსპიტალებს GCI-ს ექსპერტი ეწვია გუნევ საფაკემ ვიზიტის ფარგლებში კორპორაციის მმართველობაში მყოფი ჰოსპიტალები დაათვალიერა და იქ არსებულ მდგომარეობას გაიცნო. მოთხოვნა ხარისხიანი და მაღალი სტანდარტების მქონე მომსახურებაა. შეხვედრაზე GCI-ს მიმდინარე პროექტები და სამომავლო გეგმები განიხილეს. დღეს დასავლეთ საქართველოს ეროვნულ სამედიცინო ცენტრში სტუმრად არის GCI-ის საერთაშორისო აკრედიტაციის კომისიის ექსპერტი. GCI არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ამკვიდრებს მსოფლიოში სამედიცინო მომსახურეობის ხარისხის სტანდარტებს და შემდეგ ამ სტანდარტების მიხედვით ხდება შეფასება კლინიკებში, კლინიკების და მათთვის აკრედიტაციის ხარისხის მინიჭება. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ვითანამშრომლოთ GCI-სთან და შესაბამისობაში მოვიყვანოთ ჩვენი კლინიკის სამედიცინო მომსახურეობის ხარისხი, რათა ჩვენთან მკურნალობა გახდეს უსაფრთხო და მაქსიმალურად კომფორტული. ჩვენს ქსელში არის 36 საავადმყოფო, არის 1907 საწოლი და დაახლოებით 10,000-მდე თანამშრომელი მუშაობს ჩვენ ქსელში. და ჩვენ ვართ თითქმის ჩვენ ვფარობთ საქართველოს უმრავლესობას, დაახლოებით ჩვენ ვართ 6 რეგიონში საქართველოში და ნუ ჩვენ მოცულობა არის საკმაოდ დიდი, იმიტომ ჩვენ ყველაზე დიდი ჰოსპიტალური ქსელი საქართველოში. და ჩვენი დიდი ფუნქცია არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მივიტანოთ არა მარტო მოცულობა, არამედ ასევე ხარისხი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი პაციენტებისათვის, იმიტომ რომ ეს არის პაციენტების უმთავრესი. და ტრენინგ ცენტრი ემსახურება იმას, რომ ჩვენი ევექსის თანამშრომლები ჰქონდეს საშუალება, რომ გადამზადდნენ, უწყვეტი სამედიცინო განათლება მიიღონ და მერე, რა თქმა უნდა, ასე სხვა პარტნიორებთან, სხვა ორგანიზაციებთან რომ ვითანამშრომლოთ. გუნევ საფაკი ცნობილი სააკრედიტაციო ცენტრის წარმომადგენელია და ის ჰოსპიტალების აკრედიტაციას ხელმძღვანელობს, ასევე ადგენს ჰოსპიტალური სექტორის ხარისხსა და საერთაშორისო სტანდარტებს. იგი უსაფრთხო და მაღალი ხარისხის სერვისების მიწოდების გარანტია. გუნევ საფაკიმ ქუთაისის სასწავლო ცენტრსა და დასავლეთ საქართველოს ეროვნულ სამედიცინო ცენტრში არსებული ვითარება შეაფასა. მოხარული ვარ ჩემი ვიზიტით საქართველოში. დღეს მე სამედიცინო კორპორაცია ევექსის ჰოსპიტალების დათვალიერების საშუალება მომეცა. მოხიბლული ვარ ტრენინგ ცენტრის არსებობით. განსაკუთრებით პრაქტიკული ოთახი მომეწონა. აქ ყველაფერი მაღალ დონეზეა გაკეთებული. ასევე დავათვალიერე დასავლეთ საქართველოს ეროვნული სამედიცინო ცენტრი, რომელიც თანამედროვე აპარატურით და ყველა საჭირო ინვენტარით არის აღჭურვილი. GCI-ს ექსპერტი ქუთაისის გარდა საქართველოს სხვა კლინიკებშიც იმყოფებოდა.